chocolate should can be. رخته با. آرگس می چمی رخته با. قدری با. قدری با. زی پاسو رادیوم زمین نبا. دیکتاتوری رژیمی دام خوبی نیا. پریزیدنتی аэропортის ტერიტორიიდან სახელმწიფო ლიმუზინით მიიმალ. They are our president. Ve şeni babu oğlu. Şen çemi şuylu şuylu. სამყოფელის შეტყობინებისთვის ჯილდო მილიონ დოლარამდე გაიზარდა. საიდანღაც მეცნობ. ვინ არიან ჩვენი მტრები? ხალხი, ჯარისკაცები. სულ ყველა ვინ ჩვენ გარშემო. გასაგებია? ეგე? მარია მომენატრა თქვენ ობწყინვალება. თქვენ ობწყინვალება აღარ განიცხადეთ.